კახეთში საგაზაფხულო სამუშაოები ერთი კვირა აქტიურად მიმდინარეობს. ცირემიწიან ფერმერთა ხელშეწყობის პროექტის ფარგლებში რეგიონში 20000 ჰექტარზე მეტი მიწის დამუშავება იგეგმება. სამუშაოებს შეფას მექანიზატორი ასრულებს. სოფელ ჩალუბაიში კომპანიის დირექტორმა და კახეთის გუბერნატორმა სერვის ცენტრში არსებული ტექნიკა დაათვალიერეს. მათი განმარტებით კახეთში ბენეფიციარებს ხარისხიან მომსახურებას შესთავაზებს. ათასი ოჯახი მიიღებს დახმარებასაც უმნიშვნელოვანესია რეგიონისთვის ის რომ არც ერთი გოჯი მიწა არ დარჩეს დაუმუშავებელი. ამასთან დღეს დაათვალიერეს ჩვენ რეგიონში არსებული ტექნიკა და თვლით რომ აბსოლუტურად მზად არის სოფლის მეურნეობის სამინისტრო და მათი ტექნიკა იმისთვის რომ ამ გამოწვევას გაუმკლავდეს და არც ერთი ფერმერის მიწა არ დარჩეს დაუმუშავებელი. ამ ეტაპისთვის 5000 ჰექტრამდეა მოხნული, 4000 აქედან ჩვენი დამუშავებულია. ჩვენ გარდა კერძო კონტრაქტორები მუშაობენ. ამინდი საშუალება ჯერჯერობით გვაძლევს რომ კარგად და კაი ტემპით ვიმუშაოთ.